დღეს ცენის პოეტებს ჩვენი კორესპონდენტი შორენა კოპალეიშვილი სტუმრობდა. რუსთაველის თეატრის ახალი წამოწყების შესახებ პირველად ქრონიკის მაყურებელი შეიტყობს. ამჯერად მსახიობები თვეში ერთხელ სცენას პოეზიას დაუთმობენ. პირველად კი ახალ ამპლუაში ისინი მაყურებლის წინაშე 17 თებერვალს წარსდგებიან. მე მინდა თქვენს წინაშე წარმოვადგინო ორი ჯამიობი. ბესო ზანგური და პაატა გულიაშვილი და წამოვიდნენ. ვიდრე ბესო ზანგურის და პაატა გულიაშვილის დიდი მეგობრობა. მეგობრები და პოეზია რუსთაველის თეატრის ექსპერიმენტულ სცენას დაიპყრობს, მანამდე საღამოს რეჟისორი მსახიობებს ბოლო მითითებებს აძლევს. ამჯერად მსახიობები სცენას პოეზიას დაუთმობენ. ბავში ბურთით, ბებო დარდით, კაცის ჩრდილი ლანჩი. აღმოჩნდა, რომ ეცვა. უკვე დიდი. გადავწყვიტეთ, რომ აქ სწორედ ამ ორი ადამიანით დაგვეწყო პაატათი და ბესოთი ეს ყველაფერი. რაღაც სავარაუდო ვერსია გვაქვს ასევე, რომ ბატონი მურმანი გამომდინარე იქიდან, რომ ის შემორჩა რაღაც ამ სცენას, ქართულ სცენას, ადამიანი მსახიობი, რომელიც კითხულობს პოეზიას და თვითონ საღამოებს, თვითონ ფაქტობრივად სცენის პოეტი გახდა რაღაცნაირად, კი სხვის ლექსებს კითხულობს, მაგრამ თავისი აბსოლუტური ხედვით ყველაფრით. რაღაცნაირად ხიდათ ვეცდებით ბატონი მურმანი გამოვიყენოთ მაყურებელთან, რადგან ეს არ გვინდა, რომ ეს იყოს ერთჯერადი. გაგახსენდება, რომ თუ ზაფხულში წვიმის წვეთები ამიკრეფია და ცისარტყელი სულ ყველაფერი შენ საგინძეზე დამიბნევია. ცხოვრებისეული განცდების სტრიქონებად ქცევა დიდი ხანია მის გატაცებად იქცა. თუმცა ამით არავინ არასოდეს შეუწუხებია. პირველი კრებულიც წიგნად მეგობრებმა გამოსეს. ამ საღამოზე მსახიობ ბესო ზანგურს სურს, რომ საკუთარი პოეზია მაყურებლისთვის სცენიდანაც გადამტები იყოს. მოვიდნენ, გვნახონ, წაუკითხავთ ლექსებს ჩვენ მეგობრებთან ერთად, მსახიობებთან ერთად. ანუ შეფასებებისგან შემასებას მოვიწყო მხოლოდ თბილისს, იმიტომ რომ ჩვენ არ გვაქვს პრეტენზია იმისა, რომ მე პოეტი ვარ, მე არ მომბ პოეტი ვარ. მე უბრალოდ ვისაც მოწონს შემი ლექსები, ვინც კითხულობს, მე უბრალოდ მინდა, რომ მათ ესე ინგლისურ სიტყვას გამოვიყენებ ლაივში, აუდგე და წაუკითხო ეს ყველაფერი. ვიპოვი ალბათ და მე ნახე, მოუყვები ამბებს, თუ როგორ ნახე სიზმარში მამა. როცა სათქმელი არსებობს, აუცილებლად ხმამაღლა უნდა თქვა. პაატა გულიაშვილის საკუთარ ლექსებს პოეტობაზე ყოველგვარი პრეტენზიის გარეშე მაყურებელს ასე საჯაროდ პირველად გაუზიარებს. მე მაინც მგონია, სათქმელი არსებობს აფეამენ დარჩეს ჩვენი პროფესიის ადამიანს. რატომაც არა, თუ ხდება შენში რაღაც მნიშვნელოვანი, ალბათ ეგ არის, რაც მე რჩება, როცა აღარ ხარ ამ ქვეყანაში. ყველანაირი პრეტენზიის გარეშე კითხულობთ იმ სისულელეს, რაც დავწერეთ. ხოი ღმერთებო, გაფაგებინეთ. 17 თებერვლის შემდეგ რუსთაველის თეატრის ექსპერიმენტული სცენა საზოგადოებას ლექსებად ქცეულ არაერთი პოეტის სათქმელს გაუმხელს. პოეზია სცენიდან მაყურებელს თვეში ერთხელ შეხვდება. ფუნჯი ნახე კარმის მაგე. მე ვერ დავხატავ. დასასრული შენ მოხატე, როგორიც გინდა.